Octombrie, Shabat Scurgeanshi, Guinness Festival, Gaimer Teba. Majoritatea deputatei s-au țongula și ulice inițiativei Teshonis Teba, Chuens Municipal Teci, Gorutas, Chuitmedic Lidan Tardeba. Cel saris u precedent o siahle. Pirola ca cartoloși, Guinness Artașorisul Concursi, Inenesul Romanian Spirit Competition Gaimer Teba. Igi acamdem, Holod London și Tardeba, da da cartol Meruines Roma și Munat Leoba Miro, Sakmau de Tulik Zaunda Gaiulo, da dit pina septenați Oda Gauși Rebuli. Acum Meruineps, Pirola Dmieța, ce s-a zleblubarom sop și aghiarebuli saertashorso concursis monatsileebi gamkhtariqdnen. Upro detalurat saertashorso guinis concursisa da festivalis shesakheb informatsias parlamentshi majoritari deputati David Songulashvili mogatsvis. Gamarjoba batono David, didi madloba rom monatsileobt chvens gadatsemashi. Gamarjoba, mogisalmebit da didi madloba moatsvoebisvis da mivesalmebit dges maqurebuls. Batono David, albat ariqo martevi rom dagertsmunebinat da dagetankhmebinat guinis saertashorso concursis organizatorebi rom aseti magali donis concursi gaemartat საქართველოში. Როგორ გაგიჩნდათ იდეა და რა გზა გაიარეთ, რომ ამის ორგანიზება გაგიკეთებინათ? Მოდი დავიწყოთ ჯამში, რომ გურჯაანის ღვინის ფესტივალი ტარდება 2017 წლიდან, ყოველწლიურად უფრო და უფრო დიდ მასშტაბებს იძენდა. Წელს საკმაოდ საინტერესო პროექტი განვითარდა, ბატონი პრემიერის ინიციატივით საქართველოში ტარდება ღვინის დღეები და ზუსტად ამ ღვინის დღეების ფარგლებში ჩაჯდა გურჯაანის ღვინის ფესტივალი. Da, ფაქტობრივად ამ ერთიანი საქართველოში აღსანიშნავი ღვინის დღეების ფარგლებში ტარდება გურჯაანის ღვინის ფესტივალიც. Იმისთვის რომ გეგმავდით და ფიქრობდით თუ როგორ შეიძლებოდა რომ უფრო ახალ ეტაპზე გადასულიყო გურჯაანის ფესტივალის განვითარება და კიდე ახალი სიახლეები შემატებოდა, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი იყო როგორ შეიძლებოდა საერთაშორისო ორგანიზაციების შემოყვანა იმისთვის რომ უფრო მეტი ჩართულობა ყოფილიყო მეღვინეების ამ პროცესში და გურჯაანის ღვინის ფესტივალში. Მთავრობის მხარდაჭერით და პრემიერის ძალიან დიდი მხარდაჭერით შესაძლებელი გახდა, რომ International Wine and Spirit Competition ტარდება საქართველოში. Მოგეხსენებათ, რომ ეს არის მსოფლიოში საუკეთესო სამეულში შედის ორგანიზაციების, რომელიც და ავტორიტეტული ორგანიზაციები, სამეულში შედის ავტორიტეტული ორგანიზაციების ნაწილში, რომელსაც სოფლიო ენდობა იმისთვის, რომ ღვინის შეფასება გააკეთოს და ზუსტად ეს ორგანიზაცია შევძევით, რომ დაგვეთანხმებინა და ჩამოსულიყო საქართველოში და გურჯაანში ჩაეტარებინა ეს ღვინის გაქსინჯულია დეგუსტაცია. საკმაოდ რთული იყო. Მინდა აღნიშნო, რომ ეს არის ფაქტობრივად უპრეცედენტო გადაწყვეტილება, იმიტომ რომ პირველად ტარდება ლონდონის გარეთ ამ ორგანიზაციის გასვლითი ასეთი ღონისძიება და ეს პირველად საქართველოში და გურჯაანში ტარდება და გურჯაანის ღვინის ფესტივალის პარტნიორები არიან და მხოლოდ და მხოლოდ ღვინის სააგენტოს აქტიური ჩართულობით და პრემიერის ძალიან დიდი მხარდაჭერით იქნა შესაძლებელი, რომ სახელმწიფო დონეზე ასრულიყო ეს საკითხი და ზუსტად ასე მოხდა დათანხმება ამ ძალიან ავტორიტეტული ორგანიზაციის. Რაც იყო დაგეგმილი, რომ ღვინის რაოდენობას ელოდებოდნენ ელოდებოდა ეს ორგანიზაცია შეფასებისთვის და დეგუსტაციისთვის, ზუსტად ორჯერ მეტმა მეღვინე მიიღო მონაწილეობა და ეს კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის ასეთი ღონისძიების საქართველოში ჩატარება. მოგეხსენებათ, რომ ერთი მხრივ ხდება ღვინოების შეფასება და მეორე მხრივ შესაძლებლობა ეძლევათ ქართველ მეღვინეებს, რომ ეს ღვინოები ამ უცხოელი ჟიურის საშუალებით გააცნონ მსოფლიოს და აგრეთვე ამ უცხოელ ჟიურისთან ერთად ჩამოსული არიან პირები, ვინც დაინტერესებული უცხოელი შემსყიდველები, ბაიერები ასე ვთქვათ, ვინც დაინტერესებული არიან, რომ ამ კონკურსში გამარჯვებულ მეღვინეებს უკვე მოელაპარაკონ იმისთვის, რომ სხვადასხვა საერთაშორისო და სხვადასხვა ევროპული ქვეყნების ქსელებში წაიღონ უკვე საქართველოს ღვინოები, რაც თავისთავად ცხადია. Კიდევ უფრო მეტად ხელს უწყობს ქართული ღვინის პოპულარიზაციას და კიდევ უფრო მეტი ხელმისაწვდომობა ეძლევათ ქართულ მეღვინეებს, რომ ევროპულ ბაზრებზე გავიდნენ, ახალ ბაზრებზე გავიდნენ და დივერსიფიცირება მოახდინონ თავისი გაყიდვების და მეორე მხრივ აითვისონ ახალი შესაძლებლობები, რომელიც აქამდე შეზღუდული იყო, იმიტომ რომ როდესაც ლონდონში ტარდება თვითონ ეს პროცესი და გაგზავნება, უნდა სპეციალური ნებართვები აიღონ გაგზავნისთვის, არა მარტო მხოლოდ საქართველოს, არამედ მერე
titoul ei cu ea cam este tânăză, să acolo deși te barierul procesele, romelii cei leva, ertis cu harcătăm, mai ales cu să acolo deși bureaucratele probleme tânăi, costă ca ușire bunde, actobrivat, actchamosul să acolo și am organizații, e sulat băgstat, deși să zile vom mietzatro, actobrivat, sustat, igive jiuri, sustat, igive organizația, romelii se așeap nicioanii igoro. Englezii care exact adgilze să cartoșii crede ce se levoară adgilze mi-a tot unda, am adămuit cu ajustat da sete de diactivuri. Răcea că băguinis festival se răsia chleicne bătrâns. Guinis festival, tău își băștăvit, mîndre tu caro, precedentuaris, sama sormos dați meti monatiliaris da registrevoli cu viz da dastura, tău își monatiliava. Gurjanis guinis festival și es factorul tău precedentu. Activurile aris, abonatii le-au bisericat, dar atunci când ikne mai schadescua, sirce, bisadat, și s-a zlevul la miecemat, abonatul stura, sertis, cu toate guinoi, bida de gustiru, mi-au rescu, adgilobri, nacarvis, gaetșon, agretve, schadescua, gasartovi, sirce, bida, ceamșe, cu džanis, guinis festivali, ideu pro, ahali, și s-a zlevul la bida, ideu pro, tidi maștavitari, sarvat gedricels, da, ide o problemă, este stupris, mi-aș fi zăbuit. Da, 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 Usvav, Shasot, Twitter, Winis Festival, Zec Armand Genil, Winis, Pro Meti, Stumari, Recnova, Pro Metat, Hdevam, Winis, Popularizacija, Shesavam, Zatavista, Odshade, Eshel, Sutskov, Smat, Kaki, Duemis, Kazrda, Shida, Imitovrom, Aris, Es, Ukugeva, da, Imitovrom, Aris, Es, Sargevel, Gurdjanis, Winis Festival, da, Zusta, da, Amangamo, Icu, Es, Didi, Interesi, Tro, Aseti, Maštaburi, Tastreva, Aris, Levandel, Zastati, Uprecedentor, audenobis, huinuebi, ikneva, carmodgeni, sakartvelo, skoela, kutkhidan, minda aghnisho, arabkhod, kurdjani da kakheti, aramed, sakartvelo, skoela, kutkhidan, ikneva, huinuebi, carmodgeni, da, ra tkma unda, me maglova, minda gadaukhalot, titul monatsiles, imistvis, ro, ase aktivuroben, da, ase arian chartulebi. Didi madloba, ro, miiget, chvens gadatsemashi, moizedelba. Didi madloba, erti, rats, minda davzino, ak qualopers, ro, kidev ertkhel, kurdjanis, guinis festivals, es uprecedento, mashtabi, shezdina, zustad. Ruinis, premierul inițiativul, ruinis drebma, s-a cartoloșit romel, s-a dat scoam municipalitatea citar deva, da, am ori, am colgis cu eșcaia, tianevul, gurgean, s-a cunoscut pe stilul, s-a cunoscut pe șesele, am hela maștavi scopilico.